თქვენ ვართ უკვე საკანონმდებლო ორგანოსთან, თქვენ ახლა მარცხენა კადრში ხედავთ აქციის მონაწილეებს, რომლებიც ამ წუთებში აჟღერებენ გეგმას, როგორი უნდა იყოს სამოქმედო სტრატეგია ხვალ ზუსტად 8 საათზე მოქალაქეები შეიკრიბებიან საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან და ამის შემდეგ იქნება უკვე ტრადიციული მსვლელობა, მარშით ჩამოვლენ კვლავ საკანონმდებლო ორგანოსთან აქციის მონაწილეები ახლა ერთმანეთს ამხნევებენ იმ ძალადობრივი მოქმედებების შემდეგ, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ნახეთ სხვათა შორის მელიქიშვილის გამზირზე აქ უპრეცედენტო მობილიზება ჰქონდა ძალოვან უწყებას, თუმცა არანაირი რეაგირება ამ ადამიანებს არ მოუხდენიათ. ჩვენ ახლა იქნებ გქონდეს შესაძლებლობა რომ გადავინაცვლოთ ჩიტაძის ქუჩისკენ, იქ სადაც ამ დრომდე სავარაუდოდ უნდა რჩებოდნენ პოლიციის მაღალჩინოსნები და ვკითხოთ ამ ადამიანებს, რატომ არ ჰქონდათ არანაირი რეაგირება იმ ძალადობრივ მოქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც იყო დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე. ხედავთ რომ ძალოვანი უწყების თანამშრომლები კვლავ რჩებიან ადგილზე, აქვთ მობილიზება, აქ არიან საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და აქ ხედავთ ჩვენ პოლიციის მაღალჩინოსნებსაც. მოგესალმებით ბატონ ალექსანდრე. იცით რა მაინტერესებს? რატომ არ გქონდათ არანაირი რეაგირება, როდესაც ახალგაზრდა გოგონებს და ბიჭებს სახეში რეაგირება დანარჩენ საკითხებზე იციან. მითხარით, აბა რა რეაგირება მოახდინეთ? შესაბამის მიმართ. შესაბამისი ვინ ბოდიში? პრესამსახურს მიმართეთ და გეტყვით შესაბამის მიმართო და ვკითხო რატომ არ გქონდათ რეაგირება ჰქონდა. მელიქიშვილზე და რეაგირება გქონდათ. თქვენი კოლეგა გოგი ბაგიანი რომ სცემს. ნახეთ კადრები კარგად და ნახავთ რეაგირებას პოლიციაში. რა რეაგირება გქონდათ? მიპასუხეთ, მითხარით, გისმენთ. მეც გისმენთ, მაყურებელიც გისმენთ. გითხარით, პრესეთს ვის დავურეკო? დაურეკეთ პრესეთს. ვის? რეაგირების ნაწილში თქვენივე კადრებით შეგიძლიათ ნახოთ რომ რეაგირებას ახდენს პოლიცია. ვის დავურეკო და ვის ვკითხო, რატომ არ გქონდათ რეაგირება? ხალხს რომ ურტყამდნენ თქო, თქვენს კოლეგას რომ დაარტყეს. პოლიციელებს რეაგირება თქვენივე კადრებში კარგად ჩანს. გოგი ბაგიანს რომ დაარტყეს. თქვენივე კადრებში კარგად ჩანს. პოლიციელებზე და გითხარით, აი გოგი ბაგიანს რომ დაარტყეს. რა რეაგირება გექნებათ ამაზე? აქციის მონაწილეებზე გავიგეთ რომ არ გაქვთ რეაგირება და თქვენს კოლეგებს როდესაც ესე ხო არ ვირბენ თუ ხერხულია გაგეცი ახლა პასუხი და სხვა დეტალი თუ გაინტერესებს თქო რეაგირების საკითხი რეაგირების ნაწილი მაინტერესებს თქვენივე კადრებში შეგიძლიათ ნახოთ კარგად პოლიციელს რეაგირება დანარჩენ დეტალებზე რა ხდება და რა პროცესებია მიმართეთ ჩინაგან საკითხს ამის დროს პრესამსახურს და გაგცემთ ხო მოახდინეთ რეაგირება და რა იყო ეს რეაგირება თქვენივე კადრებში შეგიძლიათ რომ ნახოთ ჩვენი რეაგირება ნახო მე არ ვიყავი აქ კი ბატონო მაშინ თქვენივე სხვა ტელევიზიების საშუალებით სხვა ტელევიზიებს ვერ ნახავთ თქვენ ხართ პასუხისმგებელი პირი ხართ პოლიციის მაღალჩინოსანი და ხართ ვალდებული საზოგადოებას მიეწოდოთ ინფორმაცია რა რეაგირება გქონდათ აღნიშნულ უკანონობას რამდენჯერმე დამისვერეთ და იგივე კითხვა ეს ზეგებს არ გისურვებთ სხვადასხვა გისურვებთ უკანონობა რა? უკანონობა ის რომ აქციის მონაწილეები რეაგირება ძალიან კარგად ნახე როგორიც იყო. და მაქსიმალურად იყო პოლიცია ჩართული. ვერ მოგაწვდი მაგაზე ინფორმაციას არ მაქვს და სხვა დეტალებზე ინფორმაციის მხრივ მიმართეთ და გაგცემენ პასუხს. მე არ მაქვს ინფორმაცია დაკავებულები არის თუ არ არის. ვერ გაგცემ პასუხს. არ მაქვს პასუხი. არ მაქვს პასუხი, იმიტომ რომ არ ვარ ინფორმირებული ამ შემთხვევაში. რატომ ეუნები მაგას? რატომ არ გქონდათ რეაგირება? ბოდიშეთ. სხვა მაღალჩინოსნებთან გავაგზავნოთ. გადავინაცვლოთ ახლა აქციის მონაწილეებთან და გავიგოთ როგორია მათი ხვალინდელი დღის გეგმები, როგორც გითხარით და როგორც მოусმინეთ თქვენ პოლიციის მაღალჩინოსნებს, არ აქვს პასუხები, რატომ არ გქონდათ რეაგირება იმ უკანონობასთან დაკავშირებით, რომელიც რამდენიმე წუთის განმავლობაში ვაჩვენოთ სერგი გადაკეტილი რუსთაველის გამზირი ჩვენს მაყურებელს და თან მოვუყვეთ, რატომ არ გქონდათ პოლიციის მაღალჩინოსნებს მათ შორის რეაგირება იმაზე, რომ ურტყამდნენ ახალგაზრდებს, მათ შორის ქალებს, დასისხლიანებული ახალგაზრდები მოდიოდნენ მელიქიშვილის გამზირიდან, თუმცა პოლიციის კორდონს, რომელიც იყო გვიან შემოუერთდნენ მართალია, მაგრამ იყვნენ იმ დროს, როდესაც უკვე მარში იყო დაძრული და მაინც მიმდინარეობდა ძალადობრივი მოქმედებები, არანაირი რეაგირება ამ ადამიანებს არ ჰქონიათ. კვლავ გადაკეტილი არის ახლა რუსთაველის გამზირი, აქ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან, გაჟღერდა ხვალინდელი დღის გეგმაც, არავინ აპირებს ამ ძალადობრივი მოქმედებების მიუხედავად დანებებას
კი ბატონო, ნიკა სიმონიშვილი არის ჩვენთან ერთად. ნიკა, რამდენიმე წუთის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ ძალადობა უპრეცედენტო, რომელიც იყო მათ შორის ქალებზე, ახალგაზრდა ბავშვებზე, სტუდენტებზე. როგორ ფიქრობთ, რომ არ ქონოდათ ამ ადამიანებს დაუსჯელობის გარანტია, რომ არ ყოფილიყვნენ ეს ადამიანები წახალისებული, მათ შორის ქართული ოცნების ლიდერების მხრიდანაც ხომ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მიზანმიმართული იყო ეს ყველაფერი. იზამდნენ ამ ყველაფერს, აი რა განცდათ რჩებათ? ამას მხოლოდ ბოლო დღეების განმავლობაში კი არა, ბოლო წლებია ქართული ოცნება აკეთებს. წახალისება, შემდეგ დაუსჯელობა. ანუ ამ ადამიანებმა ზუსტად იციან, რომ პასუხს არავინ არ მოსთხოვს. ანუ სასამართლოში არ მივა მათი საქმეები და თუ მივა, რა თქმა უნდა, მსუბუქად გამოძვრებიან. ხო, ანუ აი ამაზე დგას ეს ყველაფერი. ამიტომ ის რაც ქართული ოცნების ტიტუშკებმა ამ ადამიანებმა ჩაიდინეს, რა თქმა უნდა, ძალსახად დანაშაული არის ეს ყველაფერი, თუმცა ამაზე რეაგირებას არავინ არ მოახდენს. ეს ზუსტად იციან ამ ადამიანებმა, ხო, ანუ ეს ქართული ოცნების ხელწერა, რაც პირდაპირ ამბობენ ეს ანუ არაფერს არ მალავენ და არც აპირებენ რომ ამე დამალო. ან პირდაპირ ამბობენ რომ ყველას ფიზიკურად გაგისწორდებით და არა მარტო ფიზიკურად გაგისწორდებით, ვინც ჩვენს წინააღმდეგ რაღაცას გააკეთებს, ხო, ანუ ვინც პროტესტს გამოთქვამს, თუ ასე შემდეგ, ანუ ძალიან მარტივად არის აქ რეალურად საქმე. შესაბამისად ქართული ოცნება არ აპირებს უკან დახევას, ეს არის მათი გზა, რაც აირჩიეს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ნიკა სიმონიშვილს უსმედით. ასეთი არის ვითარება ახლა რუსთაველის გამზირზე, აქ რჩებიან აქციის მონაწილეები, ცენტრალური გამზირი კვლავ არის გადაკეტილი. რამდენიმე წუთის წინ ჩვენმა მაყურებელმა ნახა, როგორ უსწორდებოდნენ ტიტუშკები ამ ახალგაზრდებს, რომლებიც ყოველდღიურად არიან რუსთაველის გამზირზე, თუმცა პოლიციას ამაზე რეაგირება არ ჰქონია და არც პასუხები არ აქვთ პოლიციის მაღალჩინოსნებს, რატომ არ ჰქონდათ ამ უკანონობასთან დაკავშირებით რეაგირება და რატომ არ დააკავეს ის ადამიანები, ვინც არაერთმა კამერამ დააფიქსირა მათ შორის, როგორ ურტყამდნენ ახალგაზრდებს და მათ შორის პოლიციის მაღალჩინოსნებს, მაგალითად, პირველების კამერამ გადაიღო, როგორ დაარტყეს პოლიციის მაღალჩინოსანს ხელი, ეს პოლიციელი არის გოგი ბაგიანი და ახლა საინტერესოა რა რეაგირებას მოახდენს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რადგან ეს ადამიანები, ვინც გოგი ბაგიანს პოლიციის მაღალჩინოსანს ხელი დაარტყა, იყო ტიტუშკების ჯგუფის წარმომადგენელი, ვინც ახალგაზრდებს უსწორდებოდა და ახლა ყველა ელოდება ამ შემთხვევაში ორმაგი სამართლის პირობებში რა რეაგირება ექნება გელა გელაძის უწყებას.